Hey Squad! Roger Hart, me war Ivan Danielyevski. Nana Danielyevski. That guy's keeping the squad is hard. Say, I'm sure every challenge it. Train challenge, but more option. Take she. Sure, she will be tower. Can't see how long. Can't see me. Can't be missed. All the people. From the shit. Erchi can't be outside. But so the more she outside. But argy. Now that we've got more time, some challenge. Oh, how it's great. We really can't see studio shit. Nice, nice cake. I should try the pizza. Ach, okay, ich habe drei Alter, aber nach kurz, rast auf die Leben, Trainee, Ugana. Ach, du hast da auch gut, aber nach kurz, rast auf die Leben. Ach, du hast da auch gut, aber nach kurz, rast auf die Leben. Ach, du hast da auch gut, aber Ori, Erti, Tadadam! I'm going to go to the house. Egal, Jobia, I am a Samsashin, but that's with Same. To wait, Sammy. Immediately, I'm actually going back. Go, I showed you no more. Nana, I said Sashin, I make a kiss in Joseph. Two is really good. It's a cousin Japes. Vadita Nutella. Bruh. Vadita Nutella. I said, I'm going to go to the house. I'm going to go to ეს ის ასე, შემდეგი გვაქვს მექსიკური კარტოშკა. ახლა კი თვალი დახუჭოთ და ნახოთ რა გვექნება სოუსად. გავახილეთ თვალები, ესეც ასე. მე ვიჩოყვითეთ. ჯერ მე მასადე იქნება, მე მინდა ყვითელი, მაგრამ კაი. 3 2 1 Yes. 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 მეტი შენ აიღეთ, მაგრამ და ერთად მოასხეთ. Არა, ჯერ ჭამე შენ და მე. იცი რა ცუდია? არა. შემდეგი ხამ ნახოთ, აბა მე რა მექნება? 3 2 1 No! Boom! Es ojakis murava win moitana erti magra interes. Tastike ichu azrobili. Okay, guys, sinjo taba. Midi. Galo todis nakhe vashi nakhe me. Tota martqis aromati. Martqis mzaravs. Gzaravs? Zara. Kai, ertat galaqlapat. Tosa shen age nagleba, mara 3 2 1 ha. Oh, we're going to exercise robot. Guys, it's not even that. I love you. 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 I love you.
ესეც ასე ჩემი ფიქრებით ეხლა ალბათ ეს ხარ უფრო ცუდი იქნება. რატოაც? მესე. წითელი ფერი არ მომწონს. აი თვალე დაკუჭი ამ დროს ვიფიქრე და მივხვდი. დავაი ნანა, შენ ისევ წითელი ხდება? სუ ეს რატო ირჩევს აი რა წესი ვერ გავიგე? გადმოდი აქეთ. არა. გადადი იქ დავარ. კარგი, დავთანხმდი მოკლედ ნანას ადგილის გასვლაზე, ახლა კი დავიწყოთ. 3 2 1. ბუ! კაკაო? კაკაო და პამბიდორი. საღო ნანა, კიდე კაი მითხარიო, პამბიდორი იყო, თორე ჭიტრი მეგონა. კარგი. და ბევრი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ. უკვე მესამე ვჭამ ცუდს. რაღაც უდია ნანა. მოდი რაღაცა ჩემთან ყოველთვის უდად მის წინა იმაში ვიდეოში გაგისტა რა ვიყავით და სასმელებს რო სვამდით, მანდაც მე ამომივიდა ყველაფერი ცუდი. აი ეს ბუნება. აღარ უნდა ვითამაშო, მგონი ესეთები. აი მოდი ახლა შეუბეროთ ჩვენებურად 3 2 1 ა. გეკა კაკა კაკა ვამიყო. მე გორნი ზესმეტი. აი ნი მომივიდა. ამ დროს მე ძალიან შესანიშნავი გადასვლა გვაქვს თქვენს წინაშე მარსი. მე ძალიან მიყვარს მარსი. მოდი ნანა, ახლა შენ გადავწყვიტე რომ ეს აიჩევ. კაი ყითელს დავტოვებ არ მენდა. ოჰო. ეს მე დავდივარ ახი ტიკი ტიკნემ რომელიმე კარგი ამომივიდეს და. 3 2 1. ბუმ! ვა, ყავა. კარგი რა. ეს რას ნიშნავს? ანუ ციცაკა და მარსი რანაირნო ჭამო? მეგრელი გოგო ხარ და ციცაკა როგორ არ გიყვარს? აი, აი, არასდროს არ უყარებია ციცაკა. ამის ჭამის მე ალბათ მარსზე გავფინე. ნანა, რა შეიძლება ჭამე წესივად? აი, ჩუმარია. თვალი მინდა. მე ხავ აღარ გინდა. აი, მე მგონი დროა შემდეგ საჭმეზე გადავიდეთ. მოდი, ხა შენ აიჩე რომელი ფერი მინდა? ოკეი, კარგი, პირველი. მოდი მე აიჩე, მოდი დაუბრუნდები წითელს ისე. გადავინაცვლებ წითელთან. 1 სკუპ, პუ სკუპ, პუ. 3 2 1. უ! როგორც ხედავთ, მე შევხვდა ჩიპსი და ამას რაღაც ფანტელი ხროკი, თუ ხროკიებიო, რომელი იყო? ხროპიები, ხო? ხროპია. ამის სახელს ერთხმა უფრო ძნელია ვიდრე ამის ჯამან. მოყაროთ. ჩავყაროთ. ჩვენები ესეთ ჩიპსი და იოგურტი არასდროს არ გამესინჯავს. ყველაფერი გავსინჯე. რატო უნდა გაგესინჯა რომ? ნანა, შენ თუ კიდე დაელოდი რომ ჩალბება, მე ისე ჭამე. არა, არ მინდა იყოს. მან არ მინდა. აი, მან. გაგიმარჯოს, მეგობრებო. დამატებით. ოკეი, let's go. იოგურტმა დაუკარგა, საერთოდ ჩიპს გემონ. გონი იმის მაგირობაც აქვს. ესეც ასე დაგვჭა ბოლო საჭმელი. მოდი შევტრიალდეთ და ნახოთ ვის გაუმართლებს. მე აღარ მაქვს იმედი, მაგრამ. და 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 დამ. მე აღარ გამიძრივი ამ სიარულებში და ვასკვენი რომ არ უნდა ვიარო. ერთი პეჩენია, შეყვავებს მიჩენია და მეორე ნამსხვარია, ერთ ეგივე მაინც. მოკეთ ნანა დაიღალა ამდენი სიარულით, დარჩა ისევ სადაც არის და ნახოთ რა იქნება. 3 2 1 ბუმ. აუ არა. ეს რა არის? ეს რა ხდება მეგობრებო? ვინ გაგვიჩალიჩა? ეს დაში დანას მაწესე კაჭერიო. მე მგონი რომ თამარის ნაჩალი ჩემია. მოდი ჩვენ არა მარტო თამარის მე მგონი. ასე დიდი გიფს ქონი შენ. როგორი ზუნელი დაყავს. როცა დაგჭირდეს. რა სინიაქ ვერ ვიტან. როცა დაგჭირდეს. ჩემო. არი ბარბარი ამდენი არ გინდა. აი, უხდება, უხდება. იუანე, შეგავიწავლეთ, შეგავიწავლეთ ეს. ცოტა გაცებულია. სახისავით იკვებებიან მე მგონი და. მე მაცემინებს ხოლმე ამაზე ზოგადად. ცოტა გაცებულიაო, იუანეზე გავიგე. ამას აცემინებ და მე არაფერს არ მიზამს. კაკრას მისწრება ეს გაცემული. თქვენ აუყურეთ. ბოლომდე არ არის გამწკული და. შუაში გაგეჭერა, გოგო. აა, არა, არა. რა რა შუა აი გაგვიჯეს აუ დაგვერხა აბა თქვენი აი იოანე ამების ბუმ ჩვენი დებს გადავკიდე სანამ ამას შევჭამთ მოდი შევაჯამოთ როგორც ხედავთ წაგებული ისე მე ვარ თუმცა წინა ვიდეოში ნანობს მოგებული წინა ვიდეოში მე მოვიგე არა უშავს მაგრამ
Instagram, I'm going to go to the next one.